Sami partiya girçi meti tavisupleba strategiya aghmashenebeli da droa senatorebis shepasebebtan dakavshirebit ganzxadebas avtseleps. Rogorc ertobliv ganzxadebas shianatkvami Amerikis sheertebuli shtatebis senatsa da sakhmtsipo departamentshi dartsmundnen rom otsneba arapirebs evrokomissiis mier dadgenili 12 punkti shesrulebas, rats Amerikis sheertebuli shtatebis azrit chveni kveqnis evropuli da evroatlantikuri integratsiis gza. Sam opozitsiur partiyashi ganmartaven rom Amerikis sheertebul shtatebsats tskhada daqs გაცნობიერებული საქართველოში ოლიგარქიული მართლობისა და სახელმწიფოს მიტაცების სიმძიმე. Aşkara, kartuli ოცნების მხრიდან საქართველოს ეროვნული ინტერესების ღალატი ამერიკის შეერთებული შტატების სენატორების განცხადებები და მათზე საქართველოს ხელისუფლების რეაგირება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მათ საბოლოო დაირჩიეს რუსეთის მხარე. Სწორედ ახლა, როგორც არასდროს, დგება ერთიანობის და გადამწყვეტი ნაბიჯების გადადგმის აუცილებლობა. Სენატორებმა და სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა არამხოლოდ გააკრიტიკეს დამოუკიდებელი მედიისა და ოპოზიციის მიმართ საქართველოს მთავრობის ქმედებები, არამედ ისაუბრეს საქართველოსთვის დახმარების პირობითობაზეც კი, რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსური მხარდაჭერა დამოკიდებული უნდა იყოს საქართველოს მთავრობის ქმედებებზე. აქედან გამომდინარე ცხადია, რომ ქართული ოცნების მცდელობები შეცდომაში შეიყვანოს, დასავლეთი და საკუთარი თავი პროდასალურ ძალად წარმოსახოს, დასავლეთის პოლიტიკურ წრეებში სულ უფრო ნაკლები ადამიანისთვის არის დამაჯერებელი. Უმნიშვნელოვანესია, ქვეყანაში არსებული მდგომარეობა სწორად შევაფასოთ და ყველაფერს დავარქვათ თავისი სახელი, რათა შევძლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა.